ეთერშია საქართველოს საპატრიარქოს რადიო ივერია FM 105.5. მოთმა დაგლოცოთ ძვირფასო საზოგადოებო, რადიო მსმენელებო, გესაუბრება დეკანოზე კონსტანტინე ჯინჯარაძე. დღეს ჩვენ განვიხილავთ ასეთ საკითხს, თუ ქრისტიანი რატომ უნდა განსხვავდებოდეს გარე სამყაროსაგან, თუ როგორი უნდა იყოს ეს განსხვავება მართლმადებელი ქრისტიანისა, ეს განსხვავება ნიშნავს თუ არა რაღაც სამპარტანულ ქედმაღლულ წარმოდგენას საკუთარ თავზე, თუ ეს არის პრინციპული მიდგომა, რომელიც აუცილებელი პირობაც არის საიმისოთ, რომ ქრისტიანი თავისი შეხედულებებით, როგორც შინაგანად, ისე გარეგნულად უნდა ადასტურებდეს თავის პოზიციას, თავის შეხედულებას, თავის მსოფლმხედველობას აი ამ სამყაროში, რომელიც სულ უფრო და უფრო მეტად ამასოფლიური და ანტიქრისტიანული ხდება. ჩვენი მართლმადიდებლობა არის ფაქტობრივად კუნძული მსოფლიოში, თანამედროვე სამყაროში, რომელიც განსხვავებული სულ სხვა პრინციპებით ცხოვრებს სამყაროშია, და ყოველდღიურად ეს პრინციპები სულ უფრო და უფრო უარესდება, სულ უფრო და მეტად ხდება უცხო ფასეულობების დამკვიდრება ჩვენს ყოფასა და ცხოვრებაში. ბევრი მორწმუნე ადამიანი ემორჩილებას, სამწუხაროდ ცდუნებას, ხშირად ყველანიც ემორჩილებით ხოლმე მეტნაკლებად ამა თუ იმ მცირე ცოდვებს, მაგრამ მთავარი ის არის, რომ ადამიანმა უნდა დაინახოს, რომ არსებობს ეს ორი კატეგორია ცხოვრების წესისა: პირველი ყოველდღიური ცხოვრების წესი და მეორე მართლმადიდებლობა, რომლის მიხედვითაც ცხოვრობს მხოლოდ კვირაობით და სხვა დღეებში, როცა საამისო დრო მოხელთება. ეს პრინციპულად არც შეესაბამება მართლმადიდებლობას. ერთი, რომ ამასოფლის ცხოვრების რიტმი, რომელშიც ცხოვრობს ადამიანი, საერთოდ ამასოფლს არის მიჯაჭვული და ყველა ინტერესი მისი შეხედულება სწორედ ამ ქვეყნიურიდან გამომდინარეობს. მეორე კატეგორია ადამიანებისა, რომლებიც მართალია დადიან ეკლესიაში, მაგრამ ეს ეკლესიურობა მხოლოდ ესეთი ნომინალური ქრისტიანობით შემოიფარგლება, ასაც ქვია, თქვა, წირვალოცვაზე მისვლა, ზოგი ეზიარება, ზოგი არა, ზოგი აღსარებას ამბობს, ზოგი არა, მაგრამ ესეთი თითქოს და მოვალეობის მოხდის მიზნით პრინციპია. მაგრამ აქაც ცხოვრებისეული საკითხებისადმი, როცა საკვანძო პრობლემასთან იწყება საუბარი ქრისტიანულ ხედვებთან, აღსარებულ დამოკიდებულებასთან, ესეთი კატეგორიის ადამიანებიც ხშირ შემთხვევაში არ იჩენენ განსაკუთრებულ მოშირნეობას ქრისტიანული თვალსაზრისით. სწორი გზა და სწორი პოზიცია მოგახსენებთ, რომ ის არის, რომ ადამიანი არა მხოლოდ გარკვეული პერიოდის განმავლობაში უნდა ცხოვროდეს ქრისტიანულად და მართლმადიდებლურად, არამედ მთელი მისი ცხოვრების წესი უნდა იყოს მართლმადიდებლური. აზროვნების წესი, სწავლებითი, მსოფლმხედველობითი შეხედულებები, ყველაფერი ეს შეესაბამებოდეს უნდა ქრისტეს სწავლებას, ქრისტეს ცნებებს და ქრისტეს მიერ ცხოვრებას. მართლმადიდებლობა ეს თავად არის ცხოვრება და ღმერთი გვასწავლის ეკლესიის წიაღში, თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ ჩვენ. თუ კი ჩვენ არ ცხოვრობთ აი ამ მართლმადიდებლური წესგანგების თანახმად, მაშინ ჩვენ უბრალოდ არც ვართ მართლმადიდებლები, იმის და მიუხედავად ფორმალურად ვემყოფებით მის წიაღში თუ არა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლავთ, იმიტომ რომ მცირდება მრევლის რიცხოვნება და ამითი პრინციპში ადამიანები ამბობენ იმას, რომ ჩვენ არ გვსურს იმაზე მეტი გავაკეთოთ, რასაც ვაკეთებთ, დანარჩენი ეს ღვთლების საქმეა ან ფანატიკოსი მრევლის საქმეა, რომელიც დაეიარონ ეკლესიებში, მეტი რა საქმე აქვთ და მსგავსი შეხედულებები ვცერლება ხოლმე. ჩვენს თანამედროვე სამყაროში ცხოვრება გახდა მეტად ყალბი, აბსურდულიც კი, ყოველ ნაბიჯზე ხვდებით აი ამ
სიცრუეს, სიყალბეს ჩვენ ცხოვრებაში, მასმედიიდან, ურთიერთობებში ადამიანებთან, ყველგან სიყალბეა და მხოლოდ ეკლესიას შეუძლია ადამიანში მოახდინოს საფუძვლიანი ცვლილებები, ფერისცვალება, შინაგანი სულიერი, რომლითაც ადამიანი უკვე ხვდება შინაგან სამყაროში სინდისის ქეჯნის შესაბამისად, თუ რა არის მასში შინაგანად გამოსასწორებელი. ეს სიყალბე დასანახია, ეს სიყალბე აუცილებლად არსებობს, უბრალოდ მისი ხედვა საჭირო და შემდეგ მისდამი სათანადო მიდგომა, რათა ადამიანი გამოვიდეს იმ სულიერი ხიბლისაგან და იმ სიყალბესაგან, რომელშიც თანამედროვე სამყარო აცხოვრებს. ამიტომ ნამდვილი მართლმადებლური ქრისტიანული ცხოვრება არ შეიძლება გარკვეულწილად არ განსხვავდებოდეს გარე სამყაროსაგან. არ შეიძლება ქრისტიანი იყოს აყოლილი იმ მოდასა და ცხოვრების რიტმს, თუნდაც კომპიუტერში ესეთ შემოთავაზებული ათასგვარი თამაშებისა თუ სხვა მაიმუნობების ყურება. ეს ყველაფერი უნდა იყოს ქრისტიანისთვის კაცრ, ასე ვთქვათ, კონტროლში მოქცეული. ცხადია, ჩვენ არ ვამბობთ, რომ არ უნდა გამოვიყენოთ ტექნოპროგრესი და პირიქით ვიყენებთ კიდეც მას სათანადოდ, რამდენადაც შესაძლებელია, მაგრამ ფაქტის სახეზეა ეს ტექნოპროგრესი სულ უფრო და უფრო ნეგატიური სახის ყალიბდება. რაღაც უნდა შეიცვალოს. არ შეიძლება ქრისტიანი იყოს აყოლილი ამას ყველაფერს, რაღაც გაურკვევლობამ, ბურუსმა შეაღწია თვითმართლმადიდებელი ეკლესიის ცხოვრებაშიც კი, ჩვენ გულისხმობთ, რა თქმა უნდა, პიროვნებას და არა თვით ინსტიტუციას, ღმერთკაცობრივ ორგანიზმს, არამედ წევრებში შემოდის ეს ამასოფლისული და ეს ამასოფლისულის კვეთება სულ უფრო და უფრო ძლიერ ზიანს აყენებს ჩვენს ყოფით ცხოვრებას, ჩვენ შინაგან სამყაროს. ადამიანი სულ უფრო და უფრო ნეგატივისკენ იხრება და ეს ნეგატივი სამწუხაროდ შემოაქვს ეკლესიაში. ჩვენ კი ქრისტიანებს გვევალება არა ამასოფლისაგანობა. ეს არის მცნება მოცემული ქრისტეს მიერ, სწორედ რომ ცხოვრება აი ამ დროებაში როგორი უნდა იყოს, ამ დროებაში ჩვენი მართლმადებლური შეხედულებები, დღევანდელი ყოფა, რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ ამ პირობებში და რა არ შეგვიძლია რეალურად, როგორ სულიერ სიმაღლეზე შეიძლება ავიდეს ადამიანი და რა არის იმის შემდეგ საფეხური, რომელიც უკვე ხიბლის მდგომარეობაში აყენებს ადამიანს, თავისი ძალების რეალური განსაზღვრა, ცოდნა. ეს ყველაფერი აუცილებელი პირობაა, თუმცა მთავარი, როგორც გითხარით, არის ის განსხვავებულობა სამყაროსაგან, რომელიც ქრისტიანს უნდა ეტყობოდეს. ჩვენ თუ გადავხედავთ პირველი საუკუნების ქრისტიანების ცხოვრებას, დავინახავთ საოცარ მაგალითებს იმისა, თუ როგორი განსხვავებულები იყვნენ ისინი მთლიანად სამყაროში. ჩვენ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამთ, რომ განსხვავებულობა სულაც არ არის რაიმე ახირება და რაღაც ამპარტავნული წარმოდგენა საკუთარ თავზე, არამედ ეს არის ცხოვრების წესი, ქრისტიანული ცხოვრების წესი, რომელიც ავტომატურად აყანებს ადამიანს განსხვავებულ პრინციპებში და განსხვავებულ პირობებში. ეს აუცილებლობა არის იმისა, რომ ჩვენ არა ვითქვლიფოთ ამასოფელთან, იმიტომ რომ ამასოფელს მუდმივად თავისი ინტერესები გააჩნია, მუდმივად ცდილობს, რომ მოახვიოს თავს და მათ შორის ეკლესიასაც თავისი პრინციპები. ეს ყველაფერი გავიარეთ ჩვენ, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ კიდე უფრო მეტი ბრძოლები გველის წინ, კიდე უფრო მეტი სიფრთხილე მართებს, კიდე მეტი გამოცდილება უნდა შევიძინოთ, რათა აი ეს საცდურები, რომელიც შემოთავაზებულია როგორც ნორმა საზოგადოებისა, შემოთავაზებულია როგორც უტყუარი პრინციპი, რომლის გარეშეც ადამიანი დაიღუპება ან დასნეულდება ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ესეც დავინახეთ ჩვენ, რომ ღვთისგანგება მართავს ყველაფერს. ამას ღვთისგანგებით შეიძლება ადამიანი დასნეულდეს, შეიძლება არ დასნეულდეს, შეიძლება წარმატებული იყოს, შეიძლება არც იყოს წარმატებული და
ასე შემდეგ. ეს ყველაფერი წმენასა და შინაგან მოღვაწეობას მოითხოვს ადამიანისაგან, არამხოლოდ ხილულით და მიწიერით და ამქვეყნიურით ცხოვრობ ჩვენ, არამედ შინაგანით, წმენით და სასოებით. და ეს სასოება თუ დავკარგეთ, მაშინ აღარაფერი სიკეთე არ გველის ჩვენ. უნდა შევამჩნიოთ, რამდენად ტოტალურია ეს მოთხოვნები ამასოფლისაგან. და ამის შემჩნევა ერთის მხრივ ადვილიც არის ბოლო დროს, იმიტომ რომ ძალიან გავრცელდა ეს გარყვნილი ცხოვრების წესი, პირდაპირი მოწოდებები ეკუმენიზმისაკენ თუ სხვა მავნებლობისაკენ, გლობალისტური პროექტებისაკენ, რომელიც უხვად არის შემოთავაზებული როგორც ნორმა, მაგრამ ამავე დროს ჩვენ ეს ყველაფერი შესაძლოა გადავლახოთ, შესაძლოა ამისი ნაწილიც ვიყოთ, მაგრამ მთავარი პრინციპი, რომ მართლმადიდებლური სარწმუნოების ღალატი არაფრით არ შეიძლება და შეიძლება ადამიანი კეისარს მისცეს კეისრისა, მაგრამ ღვთისა ყოველთვის უნდა გქონდეს ღმერთს. ესევე თვალსაჩინოა დღეს საერო ცხოვრებაში, როცა ადამიანი აწყდება ცალკეულ ცთუნებებს, ყველგან ხედავთ ამას ჩვენ: მუსიკის სახით, საზოგადოებაში, სამსახურებში, ქუჩებში, გამოფენილი რეკლამები, ტელევიზია, კომპიუტერი, ტელეფონით, თანამედროვე ჩაცმულობის აღვირახსნილი ტონით, რომელსაც გთავაზობენ და რომელი ერთი ჩამოთვალოდ ნარკომანია იქნება ეს ლოთობისკენ მიდრეკილებები თუ სხვა და სხვა, რომელსაც პოპულარიზაცია უკეთდება ქვეცნობიერად, ზოგის ხილულად, ზოგის უხილავად, მაგრამ ეს რეალობაა. ამ რეალობაში ცხოვრობს თანამედროვე ქრისტიანი და თან უნდა ცხოვრობდეს ამ რეალობაში, მაგრამ თან უნდა გაექცეს. ეს არის მთავარი ჩვენთვის და რისთვისაც დღეს გადავწყვიტე აი ამ თემაზე საუბარი, ეს არის, რომ თან ვართ აქა და თან არ უნდა ვიყოთ აქაურები. ანუ არა ამასოფლისაგანობა, ეს არის მოწოდება, ქრისტეს მიერი მოწოდება და ჩვენ ვალდებულნი ვართ დავემორჩილოთ აი ამ მოწოდებებს. ამ ყოვლის მომცველ საცურებში, რომელიც ჩვენ ვიმყოფებით, რომელიც დღეს თავს ესხმის ადამიანს, სულად დაუფარავად საერო ცხოვრებაში ხდება ეს, რელიგიურ ცხოვრებაში ხდება ეს, ყველაფერი აშკარაა. ეს დარტყმები ეკლესიაზე ვიღაცებს არსოს ამაში დაინახოს ეს დევნის მომენტები, მაგრამ ამასოფელში ყოველთვის ქრისტიანობა იყო დევნილი. თუ ცხოვრობს ადამიანი მართლა მართლმადიდებლური წესის თანახმად, შეუძლებელია ის სათნო ეყოს ამასოფელს, მისი შეხედულებები იყოს მისაღები ამასოფლისათვის. უფრო მეტს გეტყვით, თვითონ ეკლესიის წიაღშიც, ვინც ამ მოდერნისტულად მოაზროვნია და ამასოფლის სულისკვეთებას აყოლილად ტენდენციურად მიყვება, იმისთვისაც კი, აი ამ ეკლესიის წიაღში მყოფი ადამიანისთვისაც, ნამდვილად ჭეშმარიტების მოსურნე ქრისტიანების ცხოვრება არ არის მანდამაინც სასურველი და არც დიდი სიმპათიებით არიან გამსჭვალულები ასეთი ადამიანების მიმართ. ესეც რეალობა და ჩვენ ვიცით, ხო, ცუცად უნდა მტრობა კარგია, მუდამ მტრიანიო. აი ესეთი პრინციპები არის დღეს ფართოდ გავრცელებული. მაგრამ შეიძლება დაიბადოს ესეთი კითხვა: რა კავშირი აქვს ამ ყველაფერს ჩვენთან, ვინც ვცდილობ ჩვენ შეძლების და გვარად ქრისტიანულ ცხოვრებას? ძალიან დიდი კავშირი აქვს, მე უნდა დანო ამას ყველაფერს და იმიტომაც ვსაუბრობ ჩვენ, რომ უნდა გავაცნობიეროთ, რომ რამდენადაც არა ნორმალურადაც არ უნდა გვეჩვენებოდეს ჩვენ გარემო, იგი ის ადგილია, სადაც ვიწყებ ჩვენ საკუთარ ქრისტიანულ ცხოვრებას, როგორც არ უნდა დაახვეწოთ ეს ცხოვრება, როგორი ქრისტიანული შინაარსითაც არ უნდა ვავსებდეთ მას, იგი მაინც რაღაცნაირად ატარებს აი ამ საკუთარი ეგოცენტრიზმის მეს თავის თავში და აი ამ მესთან ბრძოლა, სიმდაბლით გაზავებული ბრძოლა არის აუცილებელი. ანუ ჩვენ რეალისტურად უნდა ვხედავდეთ ჩვენ სულიერ მდგომარეობას. არ უნდა წარმოვაჩინოთ თავი ერთის მხრივ ამპარტაუნულად ვინმესგან განსხვავების აი ამ სურვილის და მიხედვით, არამედ უნდა ვიყოთ მაქსიმალურად თამდაბლები,
იმიტომ რომ ვართ რა ქრისტიანები, ამავე დროს უნდა ვიაზრებდეთ იმ რეალობას, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით. ანუ რომ არ ვიმყოფებით იმ მამებისეულ ეპოქაში, ძველ მამებს გულისხმობთ, წმინდა მამებისეულ ეპოქას გულისხმობთ, სადაც მორჩილება იყო ეკლესიის სწავლებისა, მოძღვრებისა, მორჩილება ერთმანეთისადმი, სიყვარული, პატივისცემა, განსაკუთრებული ლოცვითი ღვაწლის, სასწაულებით აღსავსე, ყოველივე ეს იყო პირველი საუკუნეების, ასე თქვა, წყალობა ღვთისა ადამიანებზე, ვიდრე ბოლო საუკუნეებამდე ეს პრინციპები პრინციპში მოქმედებდა საზოგადოებაში. საზოგადოება ხედავდა აი ამ ქრისტიანულ აღზავებას და მისი მიმდევარი ხდებოდა. ეს იყო მკაფიო, იმიტომ რომ ადამიანები სრული წმინდის მიერ იყვნენ განშვალულები. იგივე ვთქვათ, ასურველი მამები, ჩვენი დროის დიდი მოღვაწეები, ბოლო დროის წმინდა მამებიც კი, რომლებიც განსაკუთრებული ღვაწლით იყვნენ გამორჩეულები და ესეთი მნათობები უნათებდა ადამიანს ცხოვრებას, ესეთი მნათობები იყო მაგალითი და ნათელი სოფლისა. და ეს ნათელი მართალია დღესაც არის, მაგრამ სულ უფრო და უფრო მკრთალდება, უფრო დაკნინებულ მდგომარეობაშია შემოთავაზებული. არა იმიტომ, რომ ღმერთს არ სურს ჩვენთვის მეტი, არამედ იმიტომ, რომ ჩვენ ვეღარ ვიდევთ ამაზე მეტს, რაც მოცემულია და ბოძებულია ქრისტესაგან. იმიტომ რომ საზოგადოება, რომელიც ახორცულით ცხოვრობს, ფიქრობს და სულ უფრო და უფრო აი ამ ტენდენციებს გასაქანი ეძლევა ადამიანის შინაგან სამყაროში, ცნობიერებაში, გონებაში, გულში, ცხოვრების წესად, აქცევს ხოლმე ამას ყველაფერს, ცხადია სულიერი თვალი უფრო და უფრო დახშული ხდება, სულიერი თვალის დახშობას მოყვება სინდისის დახშობაც და ადამიანი უბრალოდ ვეღარ ხედავს ქრისტეს წყალობას თანამედროვე პირობებშიც კი, როცა უცხადესი იყო აი ვთქვათ ვირუსის დროს ეს განსაკუთრებული წყალობა, გამოვლინდა გაოგნებულებიც კი ვართ. ახსნა არა აქვს ხოლმე აი ამ სიტუაციას, რაც ჩვენს ქვეყანაში დღეს ხდება. გულისხმობთ იმას, რომ ვირუსმა როგორ მოიცვა ყოველივე და როგორ ნაკლები ტკივილით არის ეს ყველაფერი ჩვენთან, ამის არ დანახვა არის დანაშაული დღეს. სწორედ აი ამ სულიერი თვალის ახილვისკენ მოუწოდებ ჩვენ სამყაროს და არა დევნისაკენ, რომელსაც ამასოფელი სულ უფრო და უფრო აძლიერებს ეკლესიის მიმართ, ღვთების მიმართ, როცა ყველა ქრისტიანი, ვინც დადის ეკლესიაში, აღსარებელი იყო, მაზიარებელი, ამ ადამიანებზე გადატყდა ყველაფერი. დავინახეთ ეს კაფეო, სწორედ აი ამ განსხვავებულობას გულისხმობ ჩვენ, რატო უნდა ვიყოთ ჩვენ განსხვავებულები. აი ეს სოფელი გვეუბნება, არ ეზიაროთ, ჩვენ უნდა ვეზიაროთ. გვეუბნება, არ ილოცოთ, ჩვენ უნდა ვილოცოთ. და გვეუბნება, რომ იყავით ჩემნაირი, გულისხმობთ გარყვნილი ცხოვრების წესით, არ უნდა ვიყოთ. აი ეს განსხვავებულობა არის ის ქვაკუთხედი, რომელიც გადაარჩენს თანამედროვე სამყაროს. და ასე რომ არ შეიძლება, ქრისტიანი უნდა განსხვავდებოდეს და ეს უნდა იყოს ერთ-ერთი ძირითადი რამ, რაც უნდა გაითავისოს მან, როგორც თავისი ქრისტიანული აღზრდის ნაწილი. სხვაგვარად აზრი არ აქვს აი ამ თავის ქრისტიანად წოდებად, განსაკუთრებით ჩვენ დროში უამრავი სიყალბესთან გვაქვს საქმე და როცა საქმეზე მიდის საუბარი, გაუგონარი რაღაცებიც კი დავინახე და მოვისმინეთ აი ამ ბოლო თვეებში. და ეს ყველაფერი ერთის მხრივ თვალსაჩინოებისთვის კარგია, გამოცდილებისთვის კარგია, მაგრამ მეორეს მხრივ რა თქმა უნდა გულსადკენი და სამწუხაროა. მაგრამ რას იზამ? ეს სოფელი სულ უფრო და უფრო მეტად წარმოაჩენს თავის მზაკრულ სახეს და სულ უფრო და უფრო მეტად ვიქნებით მიუღებელი ამასოფლისათვის. ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ, არც უნდა შევშინდეთ ამის გამო, არც უნდა ვიფიქროთ, რომ ვაი და რა გვეშველება, იმიტომ რომ ღმერთი მოწყალია, ღმერთი ჩვენთანაა, ვისაც სურს ღმერთში ყოფნა, ღმერთი არასდროს მიატოვებს ასეთ ადამიანს. სიყალბე კი სხვადასხვა გვარი არსებობს და ეს სიყალბე უნდა დავინახოთ. პირველი, როგორც გითხარით,
არის ის, რომ ადამიანი მთლიანად ფასადური არის. ქრისტიანი, რომელიც მხოლოდ სადღეგრძელოების დონეზე ან დროშების ფრიალის დონეზე ქადაგებს თავის სარწმუნოებას და იმის იქით არსოს არაფერი გააკეთოს და შეცვალოს თავის ცხოვრებაში და ყველაფერი გადაბრალებული აქვს და გადატანილი აქვს იმ ადამიანების კისერზე, ვინც დადის ეკლესიაში. არის კატეგორია ადამიანებისა, რომლებიც თავისი განათლებით ქედმაღლობს და ამ დროს თავარი განათლება, რომ ქრისტეს მიერი განათლება, ეს არის უგულობელყოფილი. არის საზოგადოება, რომელიც ფსიქოლოგიურად მიუღებელია მისთვის ქრისტიანობა, იმიტომ რომ ის ფიქრობს, რომ არ არის საჭირო სულის შინაგანი სამყაროს განწმენდა, ის ისედაც ბუნებრივად ესეთია. არის ესეთი ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ღვთისმეტყველება საერთოდ არ არის საჭირო. ანუ სულიერი დაყვანილია მშვენიერამდე, ხოლო მშვენიერი დაიყვანება ხოლმე ხორციელ, ავხორცულ ვნებებამდე და ესე ადამიანი თვალდახუჭული ფიქრობს, რომ ის არის კარგად. როცა მისთვის მთავარი რამ სული არ არის საერთოდ მისაღწევი, საერთოდ არც ფიქრობს ის სულზე, არც ფიქრობს, რომ მარატიულობა ძალიან ახლოს არის, რომ დღეს ხარ და ხვალ არ იქნები. ეს ყველაფერი მისთვის არის მეორე ხარისხოვანი. ესეთი ადამიანი ფიქრობს ამქვეყნიური დროებითი დღევანდელით და ფიქრობს, რომ აი ეს წუთია, ეს მომენტია, რომელიც უნდა გამოიყენოს მან სათავისოდ. არა აქვს მნიშვნელობა, ეგ ცოდვით იქნება ეს ყველაფერი თუ უცოდველად. ის ფიქრობს, რომ ეს მომენტი უნდა გამოიყენოს და მიზნანი ამართლებს საშუალების პრინციპით ყველაფერზე მიდის თანამედროვე ადამიანი, რომელიც სწორედ რომ ამასოფლის სულისკვეთებით არის გაჟღენთილი. ხოლო მართმანდებლურად მოაზროვნე, სულ უფრო და უფრო მეტად ეხსნება სულიერი თვალი, ის ხედავს, რომ ეს პროცესები ყველაფერი მიმართულია იქითკენ, რომ გლობალურად შეიქმნას ერთი სამყარო, ერთიანი გლობალური სისტემა, მათ შორის ელექტრონულადაც მართვადი, ტექნოლოგიურად მართვადი, ეკონომიკურად, პოლიტიკურად, რელიგიურადაც გაერთიანებული ერთ ოსანაში, რომელიც ბატონ პატრონად მოგვევლინება მერე ანტიქრისტე. აი ამ პროცესებთან გვაქვს საქმე, ამდენად განსხვავებულობა, რომელსაც ჩვენ ვსაუბრობ დღეს, ეს არის აუცილებელი პირობა. არ უნდა შეგვეშინდეს, რომ ვიქნებით განსხვავებულები. ზოგი არის ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ საზოგადოება მთლიანად მისი გარემო არის, არა ეკლესიური. მას ცხვენია ხოლმე, რომ ლოცულობს, მარხულობს, ეზიარება და აღარც მოდაში აღარ არიო, რომ იტყვიან. ადრე იყო, რომ ყველა მარხულობდა და იყო ესეთი ტენდენციაც, მაგრამ ეს წავიდა ახლა, ეს გარეგნული იყო ისიც, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს მეორე მომენტიც არის, რომ უკვე აღარ მარხულობს ადამიანები, მაგრამ ვინც მარხულობს, ის ხდება დაცინვის ობიექტი და ყოველთ მიუღებელი თანამედროვე სამყაროში და ნერელად ცდილობენ, რომ აი ესეთ ადამიანთან ან მოაქციონ თავის ჭკუაზე გადაიბირონ, ან კიდე რაიმენაერად მოიშორონ თავიდან და უფრო დისტანციური ურთიერთობა დაიჭირონ მასთან. რატომ? იმიტომ, რომ ქრისტიანი თავისი ცხოვრების წესით არის მამხილებელი. სულ რო არაფერი არ თქვას, ხომ? საზოგადოებაში, რომელიც იმყოფება მეტყველებს მართებულად, რომელშიც ჩაცმულია მართებულად და ყოველგვარი გარყვნილი მოდეს აყოლის გარეშე, როცა უსმენს ჯანსაღ მუსიკას, როცა უსმენს ჯანსაღ გადაგებებს, ზოგადად ინფორმაციას იღებს, ანალიზებს, სწორი მართმანდებლური მსოფლმხედველობით აფასებს ყველაფერს, რაც თავს გადახვდება, ხომ? აი ესეთი ადამიანი არის გამარჯვებული ამ სოფელთან. ამიტომაც ეს გამარჯვებულები არ ჭირდებათ, მათ ჭირდებათ ისეთი, რომელიც არ გამოაჩენს მცირედ მორწმუნეობას, სასოწარკვეთილებას ან სხვა ნაკლოვანებებს, ვნებებს, რომლითაც რა თქმა უნდა იოლად სამართავი ხდება. ხოლო საკუთარ
თავზე გამარჯვებული, ანუ ჭეშმარიტი და თავისუფალი ადამიანი, ვისაც ჩვენ მართლმადიდებლებს ჭეშმარიტ მართლმადიდებლებს უწოდებთ, ესეთი ადამიანი ყოველთვის ხედავს, რომ მასთან არის ღმერთი, რომ მთავარი არის ღვთისმართლე, ღვთისმართლე ცხოვრება და დანარჩენი ყოველივე არის მეტად წარმავალი და მეტად ამაო. ღმერთმა შეგვეწიოს ძმანდა დანო, ბევრი შეიძლება აი ამ კუთხით ითქვას, ბევრი საცთურია, ბევრი სიყალბეა ჩვენს ირგვლივ. უნდა ვიცოდეთ ეს აუცილებელ პირობადაც მივიჩნიოთ, უნდა თანამედროვე სამყაროში ვიდგეთ მაგრად, ვიდგეთ მტკიცედ, დავინახოთ ჩვენი სისუსტეებიც ეს აუცილებელი პირობა, დავინახოთ რა გვაქვს გამოსასწორებელი, რამდენად შეგვიძლია ამის ყველაფერის გამკლავება და იმ დოზით, იმ ძალისხმევით და იმ შემართებით, რომელიც დღეს არის ეს საჭირო ქრისტიანისათვის, სწორედ აი ამ შემართებით უნდა ვიბრძოლოთ დღეს ჩვენ. და ეს ბრძოლა არის ძალიან ჩვეულებრივი. ქრისტიანული ცხოვრების წესი უკვე არის ბრძოლა. ჩვენ არ ვამბობთ რაიმე ხილული იარაღებზე და რაღაც ომებზე და ასე შემდეგ. ქრისტეს მიერი ბრძოლა ეს კიდევ უფრო დიდი სულიერი სიმამაცეს მოითხოვს ადამიანებისაგან, იმიტომ რომ ყველაზე დიდი გამარჯვება მაინც ის არის, როცა ადამიანი დაამარცხებს საკუთარ ვნებებს, საკუთარ ცოდვებს და განთავისუფლდება ჭეშმარიტებით. ღმერთმა გაგვაძლიეროს, ღმერთმა მოგცეს ძალა, რომ განთავისუფლდეთ აი ამ ამაო საცთურებისაგან, ამა სოფლის სულისკვეთებისაგან და ვიყოთ განსხვავებულები. კაი გაგებით, ქრისტიანული გაგებით და არა ამპარტავნული გაგებით. აი ეს განსხვავებულობა, როცა თამდაბლობით არის გაზავებული, უნდა ვიცოდეთ, რომ უამრავ საქმეს აკეთებს, მოაქცევს ადამიანებს, დაანახებს სად არის ნათელი და ბნელი. ამიტომ თუ ჩვენ აუყვებით სულისკვეთებას, ხომ? მაშინ ის იტყვის, კაცო, შენ ქრისტიანად მოგაქ თავი, მაგრამ ჩემგან რითი განსხვავდები ბოლო-ბოლო? არ მარხულობ იქ სვავ. კიდევ უამრავი რამ შეიძლება ჩამოვთვალოთ, რაც ახასიათებს თანამედროვე სამყაროს, თანამედროვე ქრისტიანებს. ეს გამოსწორება არის პრინციპულად მნიშვნელოვანი. ზოგადად სამყარო ამას იცხოვს ქრისტიანებისაგან, თორე ამ სოფელს მორგებული ქრისტიანები დღეს იმდენია, მათ ვერც ქველმოქმედებით აჯობებს და ვერც ვერაფრით, ხომ? ეს ყველაფერი მათ ხელშია და ისე შეიძლება წარმოაჩინონ საკუთარი თავი, რომ არიქა და ყველა გადამრჩენელი და მხსნელად მოგვევლინოს, მაგრამ სინამდვილეში ეს ასე არ იყოს. შინაგანი კი ყოველთვის არის დიდრული, ყოველთვის არის ძლიერი, ყოველთვის არის ამასოფელზე გამარჯვებული და აი ამ გამარჯვებას გისურვებთ ყველას თქვენთაგან. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ. ამინ. გესაუბრებოდა დეკანოზი კონსტანტინე ჯინჯარაძე. მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა.